და დემონსტრანტებს ვინც იქ წუხელი იყვნენ ბოდი შემოუხადო, იმიტომ რომ ფიზიკურად არ შემელო, სიცხე მქონდა ძალიან მაღალი. დღეს დილითაცა, ვიცი, ერთი ორი მუჭა წამლები მაგდალეული და ისე ჩამოვედი. და არ ვიცი, SSL-ები არ ექცეოდნენ საკონცენტრაციო ბანაკში ადამიანებს, ისე როგორც წუხელ ექცეოდა პოლიციას სამწუხაროდ ადამიანებს, რომ შეშას რო არ აძლევდა, რო ჩხრეკდა შეშას იმ და ჯიბიდან უღებთ, რა ვიცი, მე პალიტოდან თუ ქურთუკიდან, აი ეს რა არის და შუაღამეს ყინვაში წყალს რო ასხავ, აი ღამის 5 საათზე მაინც ხო შეხდომა არ ტარდება რა, ეს ოხერი, რატო ასხავ საკუთარ მოქალაქეს? ვინ გარეწრის ტვინში იხარშებოდა ეს რაღაცები, როგორ მაინტერესებს? 5 საათი, გამთენის 5 საათი, რას ნიშნავს კონტექსტში? იმიტომ რომ საკმაოდ ცოტა აქციის მონაწილე იყო. ხო, აი ვერაფრითერ ხდები 5. პრომეტი იყო მაგალითად 12 საათზე. ხო, აი 5 საათზე რა ხდებოდა პარლამენტში ისეთი, რომ გარეთ რო ადამიანები ქუჩაში იდგნენ, იმისთვის წყალი უნდა მიიღეს ხა. შტურმით იღებდა ის რაღაც 100 კაცი თუ 200 კაცი პარლამენტის შენობას, დეპუტატები ეხა მუშაობდნენ, მე შენ გეტყვი, ისეთ საქმეებს არაკეთებდნენ, შეგნით რომ ქვეყანას არ აყვავებდნენ. აი რატო უნდა წაართვა შეშა და წყალი რატო უნდა მიასხა ღამის 5 საათზე ადამიანებს, რომლებიც ისეს დგანან ყინვაში? თან რა არის ის უგუნურება არა ადამიანობის გარდა? უგუნურება რა მიზანს ემსახურება? ხო რაღაცა კონკრეტულ შედეგზე ხო გაქვს რაღაც ქმედება გათვლილი? შეშას რო ართმევდა წყალს რო ასხავ, რა გინდა რომ შეშინდება? ხო, ყველა უფრო გაბრაზდა და ყველა უფრო გაცოფთა ამის გამო. ხო, და ერთ-ერთი მე რაც წლება გული არის, რომ ყოველ ჯერზე ახლა დღესაც აქაც მიმართავ პოლიციელებს, რომ ძლივს პოლიციისადმი გული მოგვიბრუნდა ყველას და ძლივს რაღაცა თანამდგომებად და თანამოაზრებად, თანამებრძოლებად მევიჩინებ და ყოველ ჯერზე, როდესაც მათი მხრიდან ნორმალური ქცევა არის, ვამბობ, რომ პატივისცემას უდას თუ საბჭოთა მილიციასავით იქცეოდნენ გუში. საბჭოთა მილიციაც კი 9 აპრილს ხალხის გვერდზე იდგა. როგორ შეიძლება ასეთი მოქცევა? ხო, ან რა მიზანს ემსახურა და რა მაინტერესებს? როდემდე უნდა ატარონ პარლამენტის ბიუროს ხდომები და პარლამენტის ხდომები აი ესეთ იმაში რა? მაგურებელმა პირდაპირ ეთერში ნახა როგორ მოვიდნენ დეპუტატები პარლამენტის შენობაში. ზოგი მოვიდა, ზოგი ვერა, მინდა გითხრა, რამდენიმე გაბრუნდა უკან. რამდენიმეს გადაუკეტეთ გზა. ის რა არის? სერიოზული კრიზისია ქვეყანაში. ქუჩაში ამ ყინვაში არის ხალხი გამოსული და აპროტესტებს. 42 წლის გავხდები ძალიან ცოტა ხანში, რამდენიმე თვეში. პირველად ჩემ ცხოვრებაში ქუჩაში აქციის დროს არის მის მოთხოვნა გადადექი, გადადექი. და ისმის მოთხოვნა პროპორციული არჩევნები. ანუ რას ნიშნავს, რომ ალბათ თელი მსოფლიო არის გაოცებული, ეს რა ხალხი ყოფილა, ესეთი ცივილიზებული. ხალხი, საზოგადოება არის ძალიან წინწასული, გაზდილი და ქვის ხანაში არის და გამოქვაბულში ჩარჩენილი ხელისუფლება, რომელსაც ძალიან მარტივ რაღაცას შეეუბნებით, რომ პროპორციული ვადამდელი არჩევნები შეოხერო შენა. უფრო სწორედ, შენი სიტყვაში ასრულე, რომელსაც დაგკვირდი. აი როგორ რაპირებს ოპოზიცია და წინააღმდეგობა იქნება ყოველდღიური და კიდევ უფრო მძაფრი. აი ახლა ოდნავ მომკეთდები, კიდევ უფრო ბრძოლის და წინააღმდეგობის ხასიათზე ვიქნები და ისე ჩემი თანამებრძოლები ისაც რამდენიმე მათგანი წუხელი იყო იმ აქციებში და იბრძოდა. ვინ შეგვეშინდა?